მოგესალმებით მეგობრებო, სულ ყველას, მე ვარ რაზო რევალი. დღეს ჩვენ ამ ვიდეოში გვექნება ძალიან საინტერესო ვიდეო, რადგანაც ეხლა ვართ ქართულ სთიზე ბრეინროტში. მაგრამ სანამ ვიდეო დაიწყება, ჩემი თხოვნა იქნება რომ დაალაიქოთ, ასევე გამოიწეროთ ჩემი არხი და რაც ყველაზე მთავარი გააქტიუროთ ზარის ღილაკი. თხოვნაა რომ ასევე შემოხვიდეთ ჩემ Discord სერვერზე, ამით თქვენ მე ძალიან დამეხმარებით. ასევე ამ ქართული სთიზე ბრეინროტის ვერსიის ლინკი იქნება ამ ვიდეოს აღწერაში. გადადით აუცილებლად, ამითაც ძალიან დამეხმარებით და მადლობა ყველას წინასწარ. დღეს ჩვენ ამ ვიდეოში ჩემ გამომწერებს ჩავატარებინებ დუელს და ვინც მოიგებს, ის მოიგებს ბრეინროტს. შეუძლია მოვიდეს ჩემ ბაზასთან და ნებისმიერი ბრეინროტი, რაც მას გაუხარდება, ადგეს და წაიღოს. პირველი ვიწყებთ ნიკუშათი და გაბოთი. მანამდე კი სანამ დავიწყებთ დუელს ჩემ გამომწერებთან, შეგახსენებთ წესებს, ვინც არ იცით რა. წესები არის ასეთი, ვიღებთ ბიტას და ვდგებით აი ამ მაპზე, ვემზადებით, როდესაც ვიტყვი მე ნულს, ერთმანეთს უშვებთ. ასევე გექნებათ მარტო ბიტის გამოყენების უფლება და პირველი ვინც ჩავარდება, ის აგებს და მოგებულს ქულა ემატება, სანამდე იქნება თამაში. მოდი ეხლა, რადგანაც წესები ავხსენი, დავიწყოთ უკვე თამაშით. როგორც ხედავთ მეგობრებო, ნიკამ მოიგო ეს რაუნდი და გაბომ წააგო, მაგრამ ეხლა ხვდება ახალ მოთამაშეს. მაინც წარმატებებს ვუსურვებ ნიკას და იმედია ბოლომდე გაქაჩავს, თუ გაქაჩავს მოიგებს, რა თქმა უნდა, ბრეინროტს ჩემი ბაზიდან და ეხლა ის ხვდება ანდრიას. მოდი ვნახოთ მეგობრებო თუ როგორ წავა ეს რაუნდი. სწორედ ახლა დადგა ფინალის დრო. ანდრიამ მოიგო, ვულოცავ, მაგრამ ეხლა უნდა შეხვდეს მან თავის ბოლო ოპონენტს. სანამ ის თავის ოპონენტს შეხვდება, თოკოს, იქნება ჩემი თხოვნა რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო, გამოეწეროთ ჩემი არხი და რაც ყველაზე მთავარი გააქტიუროთ ზარის ღილაკი, რომ აღარ გამოჩეთ ჩემი მსგავსი ვიდეოები მართლა ძალიან ბევრს ვწვალობ. ასევე მეგობრებო, ამ თამაშის ლინკი იქნება აღწერაში, ასევე ჩემი Discord სერვერის ლინკიც იქნება და თხოვნა იქნება რომ გადახვიდეთ ორივეში, ამით თქვენ მე ძალიან დამეხმარებით. მადლობა წინასწარ. მოდი ეხლა ვუყუროთ ფინალს და ვნახოთ თუ ვინ მოიგებს ჩემი ბაზიდან ერთ-ერთ ბრეინროტს, რომელიც მათ უნდათ.. როგორც ხედავთ მეგობრებო, ამ ვიდეოში უკვე გამოვლინდა თუ ვინ არის ამ ვიდეოს გამარჯვებული. ეს არის თოკო. გილოცავ თოკო, გაიმარჯვე შენ ამ ვიდეოში და ეხლა გადაგეცემა შენ შენი კუთვნილი ჯილდო. თქვენ კი თუ გინდათ მეტი ასეთი ვიდეო გადავიღო, აუცილებლად დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. ასევე რაც ყველაზე მთავარი გაგდოეთ ზაის ღილაკი. კარგით მეგობრებო, კარგით, აბა ვნახოთ თუ რომელ ბრეინროტს აიღებს ჩემი ბაზიდან. არ მოგატყუებთ და გეტყვით, რომ ჩემი ბაზა თითქმის სავსე არის limited brainrot-ებით. ამიტომაც ჯობია რომ გადაწყვიტოს კარგად. ოპა, ოპა, Golden Los Trilex-ა. მიდი აბა მიიტანე ბაზაში. როგორც ხედავთ მეგობრებო, მიაქვს. მანამდე კი თხონა რომ დაალაიქოთ რომ ასეთი მეტი ჩელენჯი გადავიღო და ხელს ნუ უშლი. სამომავლოდ ასევე ვგეგმავ რომ დუელის გარდა სხვა ჩელენჯებიც გადავიღო რა, ასე რომ ვთქვა. მიდი, მიდი. აი, მიაქვს მეგობრებო იპოვა და მიიტანა თავის ბაზაში. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი, ასევე რაც ყველაზე მთავარი გააქტიურეთ ზაის ღილაკი, რომ აღარ გამოგრჩეთ ჩემი მსგავსი ვიდეოები. თქვენთან იყო რაზო რებალი და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ბა-ბაი!